2025 წლის 2 ივნისს თბილისში, კინოსახლში 19 საათზე, ანუ საღამო 7 საათზე ნაჩვენები იქნება ქალბატონი კეთი სესიაშვილის დოკუმენტური ფილმი „ჩემი საქართველო, ჩემი პრეზიდენტი“, რომლის პრეზენტაცია თავის დროზე ზუგდიდში შედგა, ეხლა ჩვენება იქნება დაინტერესებული საზოგადოებისთვის გაიმართა. ეგ ხო, დასწრება თავისუფალია, ვისაც გექნებათ სურვილი, მობრძანდით და თქვენ გარწმუნებთ, თქვენი უნიკალურ კადრებს ნახავთ და უნიკალურ ინფორმაციასაც მოისმენთ, გარდა იმისა, რომ ბევრი ისეთ კაცს, რომელიც ჩვენი პოზიცია და ქალბატონი ქეთის და ბატონი ზაქარიას პოზიციაც დაფიქსირდება, გარდა ამისა უნიკალურ ექსკლუზიურ კადრებს ნახავთ, რომელიც არც ერთ ეგრეთ წოდებულ პრაძვინო ტელევიზიაში არ ყოფილა ნაჩვენები და არც აჩვენებენ ისინი, მაგრამ არ ყოფილა, არც მოთხოვნა არ ყოფილა. თქვენ ნახავთ იქ ამას ყველაფერს. მადლობა. თქვენ ამ ტელევიზიის პათოსი იცით, მისი დამფუძნებლების პათოსი იცით, ჩემიც იცით და ყველას იცით, ვინც ჩვენი ხომაგია, ჩვენ ეროვნული ფესვებიდან ვართ ამოზრდილები, ამაზე ვდგავართ, ამით მოვდივართ და სიმბოლურია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს.